ირლანდიის საქველმოქმედო ორგანიზაციის გულის საქართველოსათვის წარმომადგენლები მეცამეტე ბაგაბახზე სტუმრნენ. ხუთი წელია, რაც ორგანიზაცია საგანმანათლებლო დაწესებულებასა და სოციალურად დაუცველ ადამიანებს ეხმარება და საჭირო ინვენტარს იძენს. ორგანიზაციის დამფუძნებლებს მეცამეტე ბაგაბახის აღსაზრდელების შემოდგომის ნობათი დახვდნენ და საგანგებოდ მომზადებული ნომრები წარმოადგინეს. ასევე ნაჩვენები იქნა ჰოლანდიელი სტუმრების მიერ განხორციელებული საქმიანობის ამსახველი ფოტოები. ჩვენ მონაპარაკე ხალხი არა ვართ, ჩვენ გვიყვარს საქმე. ალბათ საქმეს უფრო კარგად ვაკეთებდით, გამინტერესს ვიძლევი და ეს არის. ყოველივეს დაეწყო ძალიან შემთხვევით და ძალიან ჩვეულებრივად, ძალიან უბრალოდ. ამბახში ალბათ მაგალითია იმის, რაც შეიძლება ყველა ქართველმა კაცმა გააკეთოს. ისინი ეხმარებიან ბაგაბაღებს, სკოლებს და შეჭირებულ ადამიანებს. რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას უხდი ბატონმა მუკას, ქალბატონმა აიკოს და იმედი მაქვს ეს ქველმოქმედება გაგრძელდება და ექნება პერმანენტული სახე. აგრეთვე მადლობას უხდი ქალაქის მერიას, რომ ისინი გვერდით გვიდგანან ამ ჭურთის მიღებაში. დღეს ჩვენთან სტუმრად იმყოფებიან ჰოლანდიაში მცხოვრები ქართველი მეგობრები, რომლებიც ხუთი წელია საქველმოქმედო ღონისძიებებს ეწევიან ჩვენი ქალაქისთვის, აგზავნიან სხვადასხვა სახის ინვენტარს და სათამაშოებს. მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი დღე ძალიან ლამაზი და დაუვიწყარი იქნება მათთვის. დიდი მადლიერება გვინდა გამოვხატოთ ამ ადამიანების მიმართ, პირდაპირ პირველ რიგში ბატონი ლაშათოდრიასი, მისი მეუღლის მიმართ, რომლებიც არიშურებენ და არა მარტო ჰოლანდიიდან, არამედ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან აგროვებენ სხვადასხვა ნივთებს და ქველმოქმედებად ეხმარებიან როგორც ქუთაისს, ასევე სხვადასხვა ქალაქებს. ჩვენ ვიმყოფებით, როგორც გითხარით, მეცამეტე ბაგაბახში, აქ ქველმოქმედება განახორციელეს და რამოდენიმე წლის განმავლობაში ახორციელებენ. ასევე ქველმოქმედება განახორციელეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მიმართ და წელს მაგალითად გადმოგზავნეს 30-მდე ელექტროსაწოლი და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ქუთაისის მერიის სახელით.